Sagamam shvidobis etershia guriis akhali ambebis studiashi tkventvis Georgi Dolidze mushaobs. Bolo 24 saatshi ozurgetshi covid infektsia 60 adamians daudastugda. Natsili mkurnaloba samedicino tsentrebsa da covid sastumroebshi, natsili ki binaze gadis. Rats shekhveba statistikas. Ozurgetshi jamshi 1023 covidis shemtkhovaa gamovlenili. Aktivur patsientat 680 itvleba. Gamojamtelebulat 453. Samtsukharot gardaitsvala 10 adamiani. Უკვეთ ღეიდან COVID-19-ის ტესტირება ოზურგეთის მედალფას კლინიკაში ყველა მიზნობრივი ჯგუფისთვის ექიმების რეკომენდაციით უფასოდ მოხდება. Antigenze დამყარებულ სწრაფ ტესტირებას უკვე ოზურგეთის მედალფას კლინიკაში ამავე კლინიკის პერსონალი გააკეთებს. აღნიშნულთან დაკავშირებით ინფორმაცია კლინიკა მედალფას დირექტორმა დავით მდინარაძემ მოგვცა. Დასატესტი ადამიანების კატეგორიას სოფლად თუ ქალაქად, ოჯახისა თუ უბნის ექიმი, მათი კლინიკური სურათით განსაზღვრავს. Ტესტირება მედალფას კლინიკის ეზოში განცალკევებით მდგარ ერთსართულიან შენობაში იზოლირებულად ჩატარდება. Ჩვენ დავიწყეთ ძრაფი ტესტი, ეს არის ანტიგენი კეთდება, რომელიც არის მიახლოებული PCR ტესტირებასთან. ეს ჩაუტარდება ყველა კონტინგენტს, იქნება მაცხოვრებელი ქალაქად, თუ იქნება სოფელში მაცხოვრებელი, ვისაც ექნება ოჯახის ექიმის მომართვა. მიმართვის გარეშე არავის არ ჩაუტარდება. Იმიტომ რომ ეს ტესტი არის შესყიდული სახელმწიფოს მიერ, ეს არის უფასო, სახელმწიფოს აქვს თავისი პროტოკოლი, ვის ეკუთვნის და ვის არ ეკუთვნის. ამას მე ვერ დავარღვევ და არც არავის მიჩენს უფლებას, რომ ეს დაარღვიო. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი ადგილობრივი საზოგადოებრივი ჯანდაცვის მეშვეობით ჩვენ გვაწვდის სტრაფ ტესტებს. მიმდებარედ არის ერთსართულიანი შენობა და იმ შენობაში მოხდება ხახის ნიმუშის ანალიზის აღება. Რაც შეეხება ოზურგეთის საზოგადოებრივ ჯანდაცვას, აღნიშნული სამედიცინო დაწესებულება ამიერიდან მხოლოდ COVID ინფიცირებულთან ახლო კონტაქტში მყოფ პირებს მოემსახურება და მათ ტესტირებას მოახდენს. საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ეპიდემიოლოგები, ვინც კონტაქტში არიან დაავადებულებთან, ჭიდრო კონტაქტში, იმას გაუწევენ მომსახურებას. დავაკონკრეტებ, მხოლოდ ახლო კონტაქტი, ვინც არის COVID ინფიცირებულთან. დანარჩენი ყველა, ვინც სიცხიანი ექიქნება, ოჯახის ექიმის მიმართვის საფუძველზე გაუკეთებს მედალფა. აქვე გეტყვით იმასაც, რომ ტესტირება უფასო იქნება და ის კვირის გარდა დილის 10 საათიდან 15 საათამდე იწარმოებს. Სამოქალაქო ბიუჯეტირების თემაზე განხორციელებული ინოვაციური პროექტის სახელწოდებით იყავი თანამართველი, რომლის განხორციელებაშიც თანაბარი მონაწილეობა მოსახლეობამ, არასამთავრობო სექტორმა და ადგილობრივმა ხელისუფლებამ ერთად მიიღო. ნახეთ თემაზე ჩვენი სიუჟეტი. Საკომუნიკაციო კამპანია მომავალი შენზია ფარგლებში საზოგადოებას ვაცნობ წარმატებულ სამოქალაქო ჩართულობის ინიციატივებს რეგიონიდან. ამჯერად გურიაში განხორციელებულ წარმატებულ პროექტს გაგაცნობთ. რეგიონში არასამთავრობო სექტორის, რიგითი მოქალაქეებისა და ადგილობრივი ხელისუფლების თანამშრომლობით ინოვაციური პლატფორმა შეიქმნა, რომელმაც გასაქანი მისცა ახალი სერვისების შემუშავებას. Იყავი თანამმართველი, ასე ქვია პროექტს, რომელსაც ოზურგეთის მუნიციპალიტეტი უკვე მეორე წელი ახორციელებს. აღნიშნული პროექტი სამოქალაქო ბიუჯეტირების თემას შეეხება. პროექტ ოზურგეთის მუნიციპალიტეტი განსხვავებული ფორმატი ახორციელებს და დღეისთვის მას ანალოგი არ მოეპოვება. აღნიშნული პლატფორმის ინიციატორი კი თავდაპირველად არასამთავრობო ორგანიზაცია, გურიის ახალგაზრდული რესურს ცენტრი იყო. მიზანი ამ პროექტის განხორციელებისა კი, როგორც აღნიშნული ორგანიზაციის წარმომადგენელი ოთარ რევიშვილი ამბობს, მოქალაქეთა ჩართულობის გაზრდა გახლდათ ადგილობრივი თვითმართველობის განხორციელების საკითხებში. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ქალაქს გაუქმეს თვითმართველობა და შესაბამისად თავისი ბიუჯეტი აღარ გააჩნდა და არანაირ ჩართულობის მექანიზმები არ არსებობდა, შესაბამისად ჩავთვალეთ, რომ ქალაქ ოზურგეთისთვის საჭირო იყო რაღაცა მექანიზმის მოფიქრება, რომელთაც მოქალაქეები შეძლებდნენ საკუთარი, ასე ვთქვათ, ინიციატივების დაფინანსებას. Და ერთ-ერთი ყველაზე კარგი ხერხი არის ეს, ვთქვათ, იმიტომ რომ ეს არის არჩევითობა, მათ შეუძლიათ პირდაპირ წარმოადგინონ მათი იდეები, შემდეგ თუ მოქალაქეები დაეთანხმებიან და აირჩევენ ამ იდეას, მერია ვალდებული არის, რომ დააფინანსოს ეს პროექტი.
საპროექტო განაცხადების წარდგენის უფლება ქალაქ ოზურგეთის ადმინისტრაციულ ერთეულში რეგისტრირებულ სრულწლოვან პირს, ან პირთა ჯგუფისა და არასამეწარმეო სახის საზოგადოებრივი გაერთიანების უფლებამოსილ წარმომადგენლებს აქვს. კენჭის ყველაზე დაიშვება ინფრასტრუქტურული ხასიათის საზოგადოებრივი დანიშნულების პროექტები. მაქსიმალურად ყველა სტანდარტი, ყველა იდეა და ყველა სიახლე, რომელიც ამ დარგში ინერგება, თითქმის გამოყენებული გვაქვს. გვაქვს ელექტრონული პლატფორმა, ჩართულობის ძალიან მაღალი მექანიზმი, მოსახლეობა იწყებს, ყველა პროცედურას გადის აბსოლუტურად და ასეთი პრინციპით მუშაობთ, რა უნდა მოსახლეობას, როგორი უნდა და როგორ მიიღო ის, რაც უნდა და. პროექტი იყავი თანამართველის ფარგლებში ერთ-ერთი გამარჯვებული პროექტი გასულ წელს ანასელში სპორტული მოედნის მოწყობა იყო. პროექტის ავტორი იყო ნიკა გუნთაძე, რომელმაც 8-3 მხარდამჭერი შეაგროვა. განხორციელებული სამუშაოების ჯამურმა ღირებულებამ 50,000 ლარი შეადგინა. ახალგაზრდებმა ერთ-ერთ ქალაქის უბანში ანასელში გამოიყენეს ეს პლატფორმა, შემოიტანეს იდეა, მათ უნდათ მინი სტადიონის მოწყობა, საკმაოდ აქტიური კამპანია ჩაატარეს. და დღეს ეს პროექტი განხორციელებულია და საკმაოდ დიდი მოხმარებას აქვს. მე ვცხოვრობ იმ უბანში და ვიცი, რომ ძალიან ბევრი ადამიანი და ძალიან ბევრი ახალგაზრდა არის ჩართული ამ ყველაფერში. წელს კი ერთ-ერთი პირველი პროექტი, რომელიც სამოქალაქო ბიუჯეტირების პროგრამის იყავი თანამართველის ფარგლებში საინიციატივო ჯგუფმა წარმოადგინა, იყო პროექტის სახელწოდებით „დაკიდებული ბაღები ოზურგეთში“. როგორც პროექტის ერთ-ერთი ინიციატორი და ავტორი ლევან ხინთიბიძე ამბობს, ეს არის საუკეთესო მაგალითი ჩართო გადაწყვეტილების მიღების პროცესში და თვითონ იზრუნო შენი უბნის, შენი ქალაქის განვითარებაზე. მოგვეწაში კარგი და უნიკალური შესაძლებლობა მაშინ, როდესაც ოზურგეთის მუნიციპალიტეტმა დანერგა მოქალაქეთა ჩართულობის ერთ-ერთი ფორმა, რომელსაც ჩვენ ზოგადად ვეძახით საგეწოდებულ სამოქალაქო ბიუჯეტს. პროგრამა არის გათვალისწინებული იმაზე, რომ ქალაქ ოზურგეთის ტერიტორიაზე მოაწესრიგოს ინფრასტრუქტურული ტიპის პრობლემები. ხომ? ანუ მოქალაქეთა იდეები შედის ონლაინ პლატფორმის შევსების შემდგომ და ამის მერე იწყებოდა მარათონი ერთგვარი, თუ რამდენი ადამიანი მისცემდა კონკრეტულ პროექტს ხმას. მიმზიდველი სახელწოდების გამო ძალიან ბევრმა დაინტერესდა აი ამ პროექტი, რაში მდგომარეობდა მისი იდეა და არსი. და მარტო დასასვენებელი და მოსასვენებელი ადგილების გარდა ღია ტიპის ავანსცენები გაკეთდა. პროექტს იყავი თანამართველი წელს ქალაქ ოზურგეთის ადმინისტრაციულ საზღვრებში მუნიციპალიტეტი ახორციელებს. იყავი თანამართველი ოზურგეთის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტიდან წელს 300,000 ლარი დაფინანსდა. პროექტის მხარდამჭერები კი სოლიდარობის ფონდი პიელ საქართველოში, პროგრესის სახლი და გურიის ახალგაზრდული რესურსცენტრი არიან. ხვალ საქართველოში საპარლამენტო არჩევნების მეორე ტური გამართება. მიმდინარე თემებთან დაკავშირებით დღეს ნინო ვაშალომიძე სტუმრებთან ერთად შემოგვიერთდება. ნინო, მოგესალმები და გისმენთ. მოგესალმები გიორგი, მიმდინარე პოლიტიკურ მოვლენებთან დაკავშირებით თუ რა შეფასებები აქვს როგორც მართველი პარტიის, ასევე ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებს, ამას ჩვენი გადაცემიდან შევიტყოდ. გადაცემის პირველი სტუმარი ოზურგეთის საკრებულოს წევრი, ამავდროულად ერთიანი ნაციონალური მოძრაობის რაიონული ლიდერი ბესო ქათამაძეა. მოგესალმებით ბატონო ბესო და მადლობას გადაგიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, მადლობა ნინო მოწვევისთვის. რა ხდება ბათუმში? ვიცი რომ ახლაც აქციაზე ბრძანდებით და დრო გამონახეთ ჩვენთან ჩასართავად. როგორი მუხტია? ხვალ ვიცით რომ არჩევნების მეორე ტურია, რომელსაც ბოიკოტს უთხრაზებს გაერთიანებული ოპოზიცია. რა გადაწყვეტილებები არის მიღებული გაერთიანებული ოპოზიციის მხრიდან? თქვენგან რო გავიგოთ ეს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ანუ გაერთიანებული ოპოზიცია ნაციონალური მოძრაობის სახით ამ აქციებზე არ არის ერთადერთი პოლიტიკური გაერთიანება, რომელიც დგას. ჩვენთან ერთად არის ლელო, ალეკო ელისაშვილის პარტია, ლეიბორისტული პარტია და ყველა ის პოლიტიკური პარტია, ნინო ბურჯანაძის პარტიაც, რომლებიც აპროტესტებენ ამ მოპარულ არჩევნებს. ახლა ჩვენ განსხვავებული შეხედულებების და იდეოლოგიური პარტიები ვართ, საერთოდ შეიძლება ერთმანეთსაც ვერ ვიტანდეთ ზოგიერთი პარტია, მაგრამ ეხლა პარტიების დრო არ არის, მე ესე ვფიქრობ და ჩემ გუნჩიც ესე ფიქრობენ, იმიტომ რომ ქვეყანაში არის სერიოზული კრიზისი, ძალიან ბევრი პრობლემა არის, არა მარტო პანდემია, ეს არის ეკონომიკური კრიზისი,
და ინსტიტუციონალური საერთოდ სამთავრობო პოლიტიკური კრიზისი აქ ქვეყანაში და ამ პოლიტიკური კრიზისის დაძლევის ერთადერთი საშუალება, რომელიც ხელისუფლებას მხოლოდ ესმის, ეს არის ძლაური პროტესტი, რომელსაც ქართველი ამორჩევლები გამოხატავენ. ეს რამოდენიმე კვირა არის უკვე არჩევნები, რაც გავიდა. ბათუმში არის ძალიან დიდი მუხტი, იმიტომ რომ ბათუმში ეს ზოგადად კრიზისი უფრო მეტად შეიმჩნევა და იგრძნობა, იმიტომ რომ დახურულია ბევრი ისეთი ობიექტი, სადაც ადამიანები დასაქმებული იყვნენ და მუშაობდნენ. ამიტომ ბათუმში ეს უფრო მეტად იგრძნობა, ვიდრე შეიძლება ჩვენ თავს. შეიძლება იმ გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით გითხარით, რაც ბოლო პერიოდში, ანუ ბოლო პერიოდში წიფთება ოპოზიციურ პარტიებში. ანუ რა გადაწყვეტილება მიიღეთ? ვიცით, რომ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ვიზიტის შემდეგ შედგა დიალოგი ფასილიტატორებთან, იგივე თქვენი და მართველი პარტიის წარმომადგენლებთან. რაზია მიღწეული შეთანხმება და რას აპირებთ? ანუ შეთანხმებამდე უმთავრესი შეთანხმება, რაც ოპოზიციამ შეძლო, ეს არის მეორე ტურებზე ბოიკოტი. ასევე მოუწოდებთ ჩვენ მხარდამჭერებს და ყველა პარტიის მხარდამჭერს, ვინც ოპოზიციურ პარტიებს მის ხმა არჩევნებზე, რომ არ მივიდნენ ამ ფარსში, რასაც ქართული ოცნების ხელისუფლება ატარებს მეორე ტურების სახით, და ამ ეს მეორე ტურებიც უფრო მეტად ცხადყოფს თუ როგორ ჩაატარებენ. მე ვარ დარწმუნებული ღრმად, რომ მეორე ტურებშიც ქართული ოცნება ისეთივე გაყალბების ხერხს მიმართავს, როგორც პირველ ტურში, იმიტომ რომ მათ პირველ ტურში ქართველ ამორჩევლებს მოპარეს არჩევნები, აი ოზურგეთზე რო ვთქვათ, აი 62 საარჩევნო უბნიდან 32 უბანზე იყო დისბალანსი, შრომის საარჩევნო უბანზე 74 წლის ჩვენი კომისიის წევრს თავს დაესხნენ და ფიზიკურად გაუსწორდნენ. ეს არ არის არჩევნები. არჩევნები არ არის, როდესაც პოლიცია საარჩევნო უბნებზე არის და კრიმინალური ავტორიტეტები, წითლები თუ შავები, რა მნიშვნელობა აქვს, შეიარაღებულები მოძრაობენ. ოპოზიციის ლიდერებს დაზდევენ კუჩი და არჩევნებზე შეხვედრების საშუალებას არ აძლევდნენ. და ნასაკირალი იყო ამის მაგალითი, როდესაც ლევან ვარშანომიძე და მანუ ჩარკვირკველია საარჩევნო შეხვედრას ატარებდა ქართული ოცნების შტაბი სრული. რამდენი ადამიანიც იყო ამ შტაბში, მოვიდნენ და იძახოდნენ, რომ თავს გაუტეხავთ კანდიდატს. ანუ ეს ხო დემოკრატიული პროცესი არ არის და ვერც დემოკრატიულ პროცესში ვერ ჩაითვლება ეს მოქმედებები, რასაც ქართული ოცნება ჩადიოდა საარჩევნო პერიოდში, და ეს იყო მოსყიდვა, ცემენტის, ალმატურის, ის სახურავების დარიგება, ბევრი ისეთი რამ, რაც ხელისუფლების ვალდებულებაც არის და ისედაც უნდა გააკეთოს ხელისუფლებამ არჩევნებამდე და არჩევნების შემდეგ. და ჩვენ რას ვსაუბრობთ ახლა, რომ ამ ყველაფრის ფონზე, როდესაც ქართველ ამორჩეველს არჩევნები თავზე გადაახიეს, ვთქვათ, რომ ხვალ არჩევნებია და მეორე ტურში მივიღოთ მონაწილეობა. მესმის რომ მეორე ტურში არიღებულობთ მონაწილეობას. რა იქნება შემდეგი ნაბიჯი თქვენი? ანუ გაჟღერდა სირცხვილის კორიდორის გაკეთება, მაგრამ ამას გარკვეული პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები ოპოზიციური მხარის ხელმძღვანელობაში შეეწინააღმდეგეთ. გეგმავთ თუ არა იგივეს, ვთქვათ, სირცხვილის კორიდორის გაკეთებას და რა არის შემდგომი გეგმები თქვენი? ანუ მე ვფიქრობ, ფალჯი უპირველესად მიდის მოლაპარაკებები ფალსტალიტატორების მეშვეობით, სადაც ევროკავშირის და ამერიკის ელჩი და შემდეგ სახელმწიფო მდივნის მოადგილე არის ჩართული ამ მოლაპარაკებებში, და მე ვფიქრობ, რომ ეს მოლაპარაკებები რაღაც შედეგს დადებს, და თუ ვერ დადო შედეგი და ხელისუფლება გაჯიუტდება როგორც მას ჩვევია, ჩვენი პროტესტი არ იქნება შეჩერებული და შენელებული, პირიქით უფრო მძლავრი პროტესტი გვექნება, უფრო გარკვეულ პერიოდში ეს იქნება, რა თქმა უნდა, ყველა ნორმის და კანონის დაცვით, პიკეტირებაც და ბევრი ისეთი ქმედებაც, რაც რითაც შევეცდებით, რომ ხელისუფლება მოვიყვანოთ გონს, იმიტომ რომ ქვეყანა არის სრულ კრიზისში, ეკონომიკურში და პანდემიის კრიზისში, და ანუ არჩევნებს იპარავს ხელისუფლება. როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ დემოკრატიულ პროცესში უმრავლესობის მინიჭებული ხმებით უმრავლესობამ უნდა დააკომპლექტოს მთავრობა, აი ყველაფერი, ყველა მანიპულირებით, გაყალბებით თუ ცუდი ქმედებით ხელისუფლება დაიწერა 58%. 52% ანუ ოპოზიციას ეუბნება, რომ თქვენ უმცირესობაში ხართ. ანუ
ეს არ არის დემოკრატიული პროცესი და ვერც ვერადროს შევთანხმდებით ესეთ პოლიტიკურ ძალასთან, რომ ესო კი მესმის, რასაც ამბობთ. იყო იმაზე საუბარი, რომ თქვათ ოპოზიციური პარტიები ფასილიტატორებთან შეთანხმდნენ და მართველი პარტიის წარმომადგენლებთან იმაზე იმ ვარიანტში შევლენ პარლამენტში, თუ დაინიშნება რიგარეში არჩევნები. იყო ამაზე საუბარი და რამდენად შეესაბამება ეს სიმართლეს? ვერ დაგიდასტურებ და ვერც ვარყოფ ამ პაუზს, იქიდან გამომდინარე, რომ ფასილიტატორების შეხვედრის შემდეგ მესამე შეხვედრა შედგა სახელმწიფო დივიზიის მოადგილესთან და ეს შეხვედრაც დამთავრდა უშედეგოდ, რის შემდეგაც გადაწყდა ესეთ ფაქტი, რომ ანუ ინდივიდუალ რეჟიმში მოხდეს ოპოზიციურ პარტიებთან შეხვედრები, რის შემდეგაც ჩამოყალიბდება ის სურათი, რაც კაც ნათლად დაანახებს ფასილიტატორებს, რომ ამ პარლამენტში შესვლა ჩვენის აზრით ნაციონალური მოძრაობის და გაერთიანებული ოპოზიციის და დანარჩენი ოპოზიციის ხედვით ეს არის აღიარება ამარჩევნების და ქურდს, რომელიც არჩევნებს იპარავს, საკუთარ მოსახლეობას პარავს, ხმებს, შეხვიდე პარლამენტში და დაჯდე, რას ეუბნებით ხალხს, რომ აი მოიპარა, პატიობთ, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა აქ ჯდომა, ეს ხო არ იქნება, არც საკუთარ ამორჩეველთან არ ვიქნებით მართლები და შესაბამისად არის ერთადერთი გამოსავალი, რომ ძველ პარლამენტს ჯერ ვადა არ გასვლია, დაუგრძელდეს, დაუხანგრძლინდეს ვადა ამ პარლამენტის მეშვეობით მივიღოთ ის ცვლილებების, რაც ჭირდება მომზადებას. ეს იქნება ცესკოსთან საარჩევნო სისტემის უფრო გაუმჯობესებასთან მიმართებაში, ასევე რეგარეშე არჩევნების ჩატარებით ჩატარდეს. ძალიან დიდი მადლობა ბასო საინტერესო საუბრისთვის. მადლობა. მადლობა ნინო მოწვევისთვის. მადლობა. გადაცემის მეორე სტუმარი ოზურგეთის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე, ამავდროულად პარტია ქართული ოცნების ერთ-ერთი რეგიონული რაიონული ლიდერი გიორგი ღურჯუმელიძეა. მოგესალმებით ბატონო გიორგი და მადლობას გადაგიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. მეც მოგესალმებით, მოგესალმებით ელემაყურებელს, მადლობა რომ მომეც დამი შესაძლებლობა. თქვენგან გვინდა მოვისმინოთ პოლიტიკური შეფასება ბოლო პოლიტიკური ვითარებისა. ხვალ არჩევნებია მეორე ტური, რომელსაც ბოიკოტს უცხადებს თითქმის კი არა მთელი გაერთიანებული ოპოზიციური სპექტრი გარდა მართველი პარტიისა. თქვენ რამდენად ლეგიტიმურად მიიჩნევთ ამ არჩევნებს და როგორ უყურებთ საერთოდ ბოლო პოლიტიკურ მოვლენებს, რაც ხდება საქართველოში? მადლობა, ძალიან საინტერესო შეკითხვაა. ია ხვალ 1 ნოემბერს გამართება საქართველოს პარლამენტის არჩევნების მეორე ტური, სადაც კანდიდატები იღებენ მონაწილეობას. მეორე ტურში გადასული კანდიდატები და ძირითადად აბსოლუტური უმრავლესობა, მოაცხადა ოპოზიციამ, არ მიიღებს ამ არჩევნებში აქტიურ მონაწილეობას, თუმცა მათი კანდიდატები მაინც იქნებიან წარმოდგენილები ბიულეტენებში, ისეთ რომ მსგავსი საკითხი თქვა არ ხდება, რომ უარის განსხვავებულ შემთხვევაში დარჩეს მხოლოდ ერთი პარტია, შესაბამისად იქნებიან ეს კანდიდატებიც და ასევე დარწმუნებულია, რომ მათი მხარდამჭერების გარკვეულწილად მოვლენ და აუჩელთ აქტიობაც იქნება საკმარისი, შესაბამისად პროცესი აბსოლუტურად ლეგიტიმური და კანონის ჩარჩოებში მიმდინარეობს. მე ვფიქრობ, რომ ბოიკოტის გამოცხადება არჩევნებისათვის, ბოიკოტის გამოცხადება პარლამენტში შესვლასთან დაკავშირებით, ეს არის უპასუხისმგებლო ნაბიჯი ჩემი შეფასებით, რომ პირიქით მეტინე ჩართვაშიც გითხარით ჩემს აზრებას დაკავშირებით, რომ ხმაურ რაოდენობის აუჩეველმა, ძალიან აუჩეველთა დიდმა რაოდენობამ მისცა ხმა იმას სხვადასხვა პარტიებს, 9 პარტია წარმოდგენილი პარლამენტში, შესაბამისად ეს იყო საქართველოს აუჩევლის ნება, რომ პარლამენტი ყოფილიყო მრავალპარტიული, პარლამენტი ყოფილიყო მრავალფეროვანი და ყველა ჯგუფის ხმა ისმოდეს, ყველა აუჩევლის ხმა ისმოდეს საქართველოს პარლამენტში. შესაბამისად ეს არის ჩვენი მოსახლეობის დევანდელი დაკვეთა. თქვენც მოუწოდებით ჩვენს ოპონენტებს, რომ პროცესი წარმართოთ პარლამენტის შენობაში. თუმცა მათაც ჰქონდათ, ბატონო გიორგი, თავიანთი მოთხოვნები, იგივე საარჩევნო კომისიებთან დაკავშირებით, იგივე სასამართლოსთან დაკავშირებით. იყო პრეტენზიები იმასთან დაკავშირებით, რომ არც ერთი საჩივარი არ იქნა განხილული მათ მიერ ინიცირებული. ამასთან დაკავშირებით რას გვეტყვიდა, რამდენად სწორი იყო მათი ნაბიჯი იმ კუთხით, რომ აქტიურობდნენ იმ თვალსაზრისით, რომ ისინი შემოსულიყვნენ პარლამენტში, მაგრამ თქვენგან არ მიეცა ამის საშუალება. ასე ამბობენ თვითონ.
მესმის რომ ასე ამბობენ ეს გარკვეული ტიპის მიზეზების მოყვანაა, თუმცა და ამ თავის არომატებლობას გარკვეულ სხვა საკითხებს თითქოს აბრალებენ. თქვენ იცით რომ შეფასებები ჩვენი პარტნიორების სადამკვირვებლო მიდგების რომ არჩევნები იყო თავის ფოლგარემოში ჩატარდა არჩევნები, უზრუნველყოფილი იყო კონკურენცია, ფუნდამენტური უფლებები იყო დაცული და შესაბამისად ამ არჩევნებთან დაკავშირებით კითხვის ნიშნები არ არსებობს. ცალკეულ ხარვეზებთან დაკავშირებით ყველა არჩევნო შეიძლება ცალკეული ხარვეზები ამან არსებით ხასიათის ხარვეზები არ ყოფილა, რომელსაც შეიძლებოდა ქონოდა გავლენა არჩევნების შედეგებზე, მსგავსი არ ყოფილა. თქვენ ნახეთ ალბათ სტატისტიკას გამოაქვეყნა ჩვენმა პარტიამ, გაამუშავა და გამოაქვეყნა გასული პერიოდის და 2020 წლის არჩევნების პერიოდის, თუნდაც ბათილი ბიულეტენებთან დაკავშირებული რაოდენობები, თუნდაც შესწორების ოქროსთან დაკავშირებული რაოდენობები და ასე შემდეგ. ეს ყველა სტატისტიკური მონაცემებით, ასე ვთქვათ, არაჭარბებს წლევანდელი არჩევნების შედეგებს, ან წლევანდელი არჩევნების მონაცემები გასული პერიოდის არჩევნებს, მათ შორის არც იმ არჩევნებს, რომლებიც მათი ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში ჩატარებულა. პირიქით, მე ჩემი შეფასებები და ჩემი მოსაზრები და ჩვენი პარტნიორების შეფასებითაც ეს არჩევნები იყო ბევრად უკეთესი, ვიდრე და ბევრად უფრო, ასე ვთქვათ, კარგად ორგანიზებული, კარგად ჩატარებული, უფრო მეტ თავისუფალ გარემოში იყო, უფრო კონკურენტული იყო, ვიდრე გასული. თუმცა ამ საკითხთან დაკავშირებით არა მარტო ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებს ერთი აზრი აქვს, არამედ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს, რომ ეს უკან გადადგმული ნაბიჯი იყო იმ თვალსაზრისით, რომ ანუ კარგად არ ჩატარდა არჩევნები, ანუ ხარვეზით ჩატარდა 2016 წელში გამართული არჩევნების, რა თქმა უნდა 2012-ში და ასე შემდეგ. ნახეთ, ფალკეული არასამთავრობო ორგანიზაციებს აქვს თავის მოსაზრებები. მათ ყველათ წარდგენილი საჩივრები, საჩივრებთან დაკავშირებით მინდა თქვა, რომ არასამთავრობოების მიერ წარდგენილი საჩივრების რაოდენობა, ანუ პროცენტული მაჩვენებელი არ განსხვავდება გასულ პერიოდში, ესე თქვა, არასამთავრობოების მიერ წარდგენილი საჩივრებთან დაკავშირებით. აქ იყო მატება, როგორც ნახეთ თქვენ სტატისტიკა, პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლების მიერ შეტანილი საჩივრების და რომელიც იყო ხელოვნურად საბოლოოდ ხელოვნურად იყო გაზრდილი ამ რაოდენობა საჩივრების, რომ დაფიქსირებულიყო დიდი ოდენობით საჩივრები და შეფული საოლქო საარჩევნო კომისიებში და სასამართლოში. თუმცა მე როგორც ნახე, საჯარო არის საჩივრები, შეიძლება ცეცხლ საიტზე გადაამართო, ნახოთ უმეტესობა საჩივრების, რომელიც იყო ნაცნობი, შემდეგ იყო შაბლონური, მაგალითად ოზურგეთის საოლქო საარჩევნო კომისიაში საჩივრების კომისია სამ გორის და ისმის საუბრის არჩევნო კომისიის შედეგების გადათვლას და გაუქმებას და ასე შემდეგ. ეს ახლა ხდები ხელოვნურია. თუმცა ისიც მართალია, რომ 62 საარჩევნო უბნიდან 33-ში ბალანსი არ ჯდებაო. ესეც ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლის განცხადება ჩვენთან, რომელიც გააკეთა. შესაბამისად, არც განიხილა საოლქომ, შესაბამისად შემდეგ არ განუხილია სასამართლოს ამ ფონზე, რა შეიძლება რომ გითხრათ. და ამას ვამბობ, რომ ყველა ინსტანციაში იყოს, ასე ვთქვათ, გავლილია საკითხი პროცედურულად და შესაბამისად მიიცა სამართლებრივი პასუხი ამ ყველაფერს. იმას ატო ვთქვათ, იმ საკითხს გაჟღერება არ სურს არავის, როდესაც ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ მაგალითად დააყენა ბათილი ბიულეტენების გადათვლის საკითხი ერთ-ერთ საარჩევნო უბანზე და მოხდა ბათილი ბიულეტენების გადათვლა და ზუსტად ასე ვთქვათ, შესწორების და განმარტებაში მოთხმული რაოდენობით სიზუსტით იყო იქ წარმოადგენილი ყველა ბიულეტენი. თქვენ ნახეთ სხვა ოლქებში გადათვლილი უბნების, იცით რომ საქართველოს მასშტაბით არაერთი უბანი გადაითვალა და არა თუ პოლიტიკურ ოპოზიციურ პარტიებს მოემატათ ხმა, არამედ აი მაგალითად ერთ-ერთ კანდიდატს ჩვენს 200 ხმით ნაკლები ჰქონდა, ასე ვთქვათ, გადათვლის დროს 200 ხმით მეტი მიიღო გადათვლის შედეგად და მოემატა მას ხმები. ასევე იყო სხვა უბნებზეც, როდესაც პოლიტიკურ პარტიას ქართულ ოცნებას აკლდა ხმები და გადათვლის შედეგად მას მიიღო. და ასეთი ხარვეზები ახლდა, რა თქმა უნდა, მარტივეს, მაგრამ ამასთან დაკავშირებით არავის არ უსაუბრია. არც ისინი არ საუბრობენ, ამიტომ მესმის ბატონო გიორგი, თქვენ მართვალ პარტიას თქვენი პოზიცია გაქვს, ოპოზიციას მისი პოზიცია, არასამთავრობო სექტორს, მაგრამ ერთი ის არის, რომ ქვეყანა პოლიტიკურ კრიზისშია შესული. ამ პოლიტიკური კრიზისის განსამუხტად ჩამოსული იყო ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი. ჩართულია მოლაპარაკებებში ფასილიტატორები. თქვენ რა ფიქრობთ, როგორ ფიქრობთ, რა შედეგი გამოიღო ამ მოლაპარაკებებმა და რისკენ წავალთ? რა არის გამოსავალი?
მოლაპარაკებების რამოდენიმე რაუნდი იყო, ეს არის მესამე რაუნდი. მოლაპარაკების შედეგი არის ყოველთვის კონსესუსი, უნდა მიღწეული იქნას შეთანხმება, ისე როგორც ეს ჭირდება ჩვენს ქვეყანას და ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას. ვიცით, რომ რეგიონში არ არის მთლად კარგი ვითარება შექმნილი, მაიკრო შემოსვლა და ვიზიტი იმის მხარდაჭერაც იყო, რომ ჩვენ ვართ სტრატეგიული პარტნიორები და მან თავისი ვიზიტით დაადასტურა ამერიკის შეერთებული შტატების პოზიცია საქართველოსთან მიმართებაში და მხარდაჭერა აღუქმა. რაც შეეხება მოლაპარაკებებს ჩვენი პარტნიორების ჩართულობით, პარტნიორი ქვეყნების ელჩების ჩართულობით, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და ფიქრობ, ეს პროცესი უნდა გაგრძელდეს, რა თქმა უნდა, მოლაპარაკებების მაგიდასთან და მიეცეს ლოგიკური დასასრულება. აი, გაჟღერდა მაგალითად ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლის მხრიდან, რეგიონული საუბრობ, რომ თქვათ, ლეგიტიმაცია გაუგრძელდეს ძველ პარლამენტს და შესაბამისად ამ პარლამენტმა მიიღო ზადგენილება, რომ თქვათ, ხელახალი არჩევნების ჩატარებისა. თქვენ რამდენად დემხრობით, როგორც მართველი პარტიის წარმომადგენელი ამ პოზიციას და რა ჟღერდება მართველ პარტიაში? ერთი რამე მინდა ვთქვა, რომ როდესაც ჩვენი ოპონენტები ოპოზიციის წარმომადგენლები მოგვიწოდებენ მსგავსი გადაწყვეტილების მიღებას მოუწოდეს პარლამენტს, როგორც მინიმუმ ერთხელ მაინც ჩაიხედონ კონსტიტუციაში რა წერია და ამ შესაბამისად გააკეთონ მოწოდებები რა. ახლა როგორ ფიქრობთ თქვენ პარლამენტის ფლოუსლების ვადის გაგრძელება მეცხრემოწვევის პარლამენტის, ეს არის ლეგიტიმური ნაბიჯი იქნება, ან შეიძლება ასეთი ნაბიჯის გადადგმა? მე ხა იურისტი არა, პოზიცია გავახმოვანი კი. ამიტომ ამბობ, რომ როდეს მოთხოვნები უნდა იყოს ლოგიკური, მოთხოვნები უნდა იყოს კანონიერი აუცილებლად და მოთხოვნები უნდა იყოს ისეთი, რომელიც რეალობას შეესაბამება და ესეთი მოთხოვნები, რომ პარლამენტს გაუგრძელდეს უფლებამოსილება და აინიშნოს ხელახალი არჩევნები და ასე შემდეგ, ეს არის არალეგიტიმური მოთხოვნები. აი, იმ შემთხვევაში კი კანონის დარღვევისკენ და ეგეთი რამე. საქართველოს მოსახლეობამ გააკეთა თავისი არჩევანი. 9 პოლიტიკური პარტია არის პარლამენტში ბარიერ გადალახული. ხო, საკმაოდ ამაზე მეტი რაოდენობის მანდატები ოპოზიციას გასული პერიოდების განმავლობაში არასდროს არ ქონია. აი, თუ გაგრძელდა ეს ბოიკოტირება და თქვენ მარტო მოგიწიათ პარლამენტში ჯდომა, რა შეხედავთ გამოსავალს? რამდენად ადეკვატური პარლამენტი იქნება და რამდენად სოლიდური საქართველოსთვის იმ ფონზე, როცა ჩვენ გეოპოლიტიკურ არეალს ვეძებთ და საერთაშორისო მხარდაჭერას? ზუსტად ამას შეა საქმე, ამას ვამბობ ზუსტად, რომ პარლამენტი ლეგიტიმურია, პარლამენტში აბსოლუტური ეს პარლამენტი უმრავლესობა მოიპოვა, ნდობა აუცილებლად უმრავლესობის ნდობა მოიპოვა პარტია ქართულმა ოცნებამ. მთავრობის დაკომპლექტების საკითხი და ნდობის გამოცხადების საკითხი კითხვის ნიშნის ქვეშ არ დგას და შეუძლია მართალ პარტიას ეს გადაწყვეტილება მიიღოს, რომელიც იქნება აბსოლუტურად ლეგიტიმური. ამიტომ პასუხისმგებლობა ეკისრება ზუსტად იმ პოლიტიკურ პარტიებს, რომლებიც უარს ამბობენ პარლამენტში შესვლაზე და იმ ადამიანებს ეუბნებიან უარს, ვინც მათ მხარი დაუჭირა. მუშაობაზე ეუბნებიან მხარს უარს და ამბობენ უარს პოლიტიკურ პროცესში ჩართვაზე. პარლამენტში აუცილებელია და ეს მოსახლეობამ გადაწყვიტა, იყოს რაც შეიძლება მეტი პარტია წარმოადგენილი, კიდევ ერთხელ ვამბობ, მრავალპარტიული პარლამენტი იქნება ერთ-ერთი პროპერტიზე და ამიტომ ყველამ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება ჩვენ სამისთვის მზადვარ და ისიც ჩვენ პოლიტიკურმა პარტიამ მოუწოდა პოლიტიკურ პარტიებს, რომ მოძგელს მუშაობა ერთად, ვიმუშაოთ საქართველოს წარმატებისთვის, ვიმუშაოთ მოსახლეობის წარმატებისთვის, იყოს ყველა ჩართული ეკონომიკური ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური და სოციალურ გაძლიერებაში, ყველა მოქალაქისათვის უკეთესი საცხოვრებელი პირობების შექმნაში. ამაშია მაგათი პასუხისმგებლობა, ეს უნდა გაიაზრონ პირველ რიგში, ამაზე უნდა იფიქრონ, შემიაზრონ და ისე უნდა მიიღონ გადაწყვეტილება. ეს მათი არჩევანია, მის სამოსახლეობამ დაკვეთა და შესაბამისად ეს დაკვეთა უნდა შესრულდეს. ჩვენ ჩვენი პასუხისმგებლობას ვიღებთ თავიდან ბოლომდე და ვასრულებთ ამ დაკვეთას, რაც მიიღო მოსახლეობა, დაგვიკეთა ამომრჩეველმა და ვიღებთ შესაბამისად, ასე ვთქვათ, მეორე ტურებშიც მონაწილეობას, ჩვეულებრივად საარჩევნო კამპანია მიმდინარეობს და ხვალაც დარწმუნებული ვარ, რომ შვიდ ვითარებაში ჩატარდება არჩევნები. არავის არ აწყოს მოსახლეობის დაპირისპირება, ეს არ მოუტანს სიკეთეს არც ქვეყანას და არც პოლიტიკურ პარტიას. ვფიქრობ, რომ ყველა უნდა მოვიდეს საარჩევნობაზე გამოცხადდეს გამოშვება და დააფიქსიროს თავისი პოზიცია თითოეულ კანდიდატთან მიმართებაში. ძალიან დიდი მადლობა, გიორგი, მადლობა ჩართვისთვის და საუბრისთვის, მადლობა. ქვეყანაში განვითარებული მოვლენებით თბილისის სტუდიას ურთავთ.
მოგესალმებით თბილისის სტუდიიდან. Რა ხდება მუნიციპალიტეტებში? უმკლავდება თუ არა ადგილობრივი მთავრობა როლს, რომელიც პანდემიის მართვაში აკისრია? ამ კითხვებზე პასუხს ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის მკვლევარი ეცა და ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის მხარდაჭერით. ეს კვლევა ეს ანგარიში დღეს გამოქვეყნდა და ჩვენ მოგვიანებით ამაზე ვისაუბრებთ. Manamde საზოგადოების ცნობილი ნაწილის დაჟინებული მოთხოვნის შედეგად რეგიონული საავადმყოფოდან თბილისში გადმოიყვანეს საშუალო სიმძიმით შეფასებული პაციენტი, ის გახლავთ ცნობილი ექსპერტი. Იმის შესახებ, რომ პაციენტს ესაჭიროებოდა ჟანგბადი, ხოლო კლინიკაში, სადაც ის იმყოფებოდა აქამდე, შესაბამისი აპარატი არ იყო, გუშინ ათეულობით მედია საშუალება წერდა. Სოციალურ მედიაში კი ჯანდაცვის სამინისტრო მიიღო ასეულობით მონიშნა მოთხოვნით, რომ პაციენტი გადმოყვანილიყო თბილისში. დღეს ყველას, მათ შორის ჩვენს, მიღწეული შედეგი გვახარებს პაციენტის რეგიონიდან თბილისში გადმოყვანის შესახებ. ამავე დროს შეგახსენებთ, რომ სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ დღემანდელი ოფიციალური მონაცემებით იმყოფება 5869 ადამიანი, რომელთა დიდი ნაწილი ჩვენთვის აბსოლუტურად უცნობი ადამიანია. Ანუ არ არიან ცნობილები, სწორედ ამიტომ ისინი საქართველოს რეგიონებში მათი დიდი ნაწილი განაგრძობს მკურნალობას. Თბილისსა და რეგიონებს შორის ჯანდაცვის ხელმისაწვდომების სხვაობაზე ჩვენ ვისაუბრებთ უკვე ხსენებული ანგარიშის ავტორთან, ნინო მირზიკაშვილთან. დიდი მადლობა, ნინო, ინტერვიუსთვის და იმისთვის, რომ დრო გამონახე ჩვენთან შესახვედრად. ჩვენი პირველი კითხვა უკავშირდება სწორედ აი ჩვენ რეჟისორს თხო მოგვიანებით, რომ აჩვენოს მუნიციპალიტეტების ვებგვერდებით თუ როგორ გამოიყურება COVID-19-ის პანდემიის ჟამს. თქვენგან მაინტერესებს, რას მიათითებს ის, რომ კვალიც კი არ ეტყობა ვებგვერდებს, რომ პანდემია გვაქვს ქვეყანაში? მარჯობათ, მოგესალმებით, მილისალმებით თქვენს ტელემაყურებელს. Ძალიან მნიშვნელოვანია კომუნიკაცია და საკომუნიკაციო სტრატეგია, რაც ქვეყნის მთავრობამ და მათ შორის მუნიციპალიტეტებმა უნდა გააკეთონ მოსახლეობასთან. ვებგვერდებზე დაგეთანხმებით, მე მრავალი მუნიციპალიტეტის ვებგვერდი დავათვალიერე და სამწუხაროდ ინფორმაცია COVID-19-ის შესახებ და COVID პრევენციული ღონისძიებების შესახებ არ მოიძებნება მუნიციპალიტეტის უმეტეს შემთხვევაში მათ ვებგვერდებზე. აქედან გამომდინარე, ეს იმას მეტყველებს, რომ ან უსუსტია საკომუნიკაციო სტრატეგია და ვებგვერდი ერთ-ერთი საშუალება, რა თქმა უნდა, არის ძალიან ბევრი დღევანდელ დღეს საშუალება, არის სოციალური მედია, არის პირდაპირი კონტაქტი იმისაც, რომ მოქალაქეებს კარგად აუხსნათ, რაში მდგომარეობს COVID-19-ის პანდემია, რა პრევენციული ღონისძიებები უნდა გააკეთონ მათ იმისათვის, რომ თავიდან ავიცილოთ ჩვენს დაავადება და მაქსიმალურად შემცირდეს ის დრამატული ციფრები და ის დრამატული გავრცელება, რომელიც დღეს არის საქართველოს მასშტაბით. ნინო, თქვენს ანგარში არის აღნიშნული კახეთის შემთხვევა, ის რომ კახეთმა ჯერ შეძლო დიდი ხნის განმავლობაში არ ყოლოდა ინფიცირებული ადამიანი და შემდეგ უკვე პრინციპში ციფრებით აჩვენებს, რომ უკეთ მართავს ეს რეგიონი ამ პანდემიას. როგორ ფიქრობთ, რა შეიძლება იყოს ამის მიზეზი? რამდენად კარგად მუშაობს ადგილობრივი სამსახურები და რამდენად მნიშვნელოვანია ეს როლი? კორონა ეპიდემიასთან ბრძოლაში ძალიან დიდი როლი აქვს ადგილობრივ სამსახურებს და მუნიციპალიტეტების როლი ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია. კოდექსის თანახმადაც მუნიციპალიტეტები უფლებამოსილები არიან განახორციელონ და უზრუნველყონ თავისი მოსახლეობის ჯანმრთელობის მდგომარეობა და ამისათვის ძალიან მნიშვნელოვანია მთელი რიგი ღონისძიებების გატარება. ამიტომ ადგილობრივი საზოგადოებრივი ჯანდაცვის სამსახურების მუშაობაზე ძალიან ბევრი რამე არის დამოკიდებული დღევანდელ დღეს. ჯერ ცოტ ადრე ესეთი შეფასებების გაკეთება, რომელმა რეგიონმა სად და როგორ იმუშავა და რომელმა სამსახურმა უკეთესად იმუშავა, მაგრამ სიტუაცია და ციფრები აჩვენებს იმას, რომ გარკვეულ რეგიონებში, მათ შორის კახეთშიც, შედარებით დაბალია გავრცელების მაჩვენებელი. ამისი ორი მიზეზი შეიძლება იყოს, რადგან ჯერჯერობით შეიძლება ვივარაუდოთ, ერთი ის, რომ ინფექციის გავრცელება და აფეთქება მოხდა ბათუმში სექტემბრის თვეში, ეს ყველამ კარგად ვიცით, და აქედან გამომდინარე კახეთი უფრო დაშორებულია აჭარას და ზღვისპირეთს და შესაბამისად გავრცელება უფრო გვიან მოხდა კახეთის რეგიონში და მეორე, რაც თქვენ ახსენეთ, ძალიან მნიშვნელოვანია ადგილობრივი ეპიდემიოლოგების და ადგილობრივი საზოგადოებრივი ჯანდაცვის სამსახურების მუშაობა. მათ მუშაობაზე ბევრი რამეა დამოკიდებული, თუ როგორ მიყვებიან ისინი კონტაქტებს, რა სიხშირით იკვლევენ კონტაქტებს, როგორ ხდება მოსახლეობის ტესტირება და მეტი წილის პრევენციული ღონისძიებები, რაც თავიდან აგვაცილებს ვირუსის ფართო მასშტაბიან გავრცელებას. თუმცა დღევანდელ დღეს, როცა ციფრები უკვე დღეს უკვე 3700 ინფიცირებული ყავს, როგორც გამოაცხადეს უცხებათის საბჭოზე, ძალიან დრამატული მატებაა და უნდა ვივარაუდოთ, რომ სრულად არ გვხვდება. მაშინ აი დრამატული მატების შესაძლებლობა
გადაჩერებლად ნინო გვინდა სწორედ რეგიონებისთვის, მუნიციპალიტეტებისთვის თქვენი რეკომენდაციები და რა შეიძლება გაკეთდეს იმისთვის, რომ დრამატული მატება აღარ გქონდეს. ძალიან მოკლედ თუ შეიძლება, რადგან დროში შეზღუდული ვარ. ძალიან მოკლედ მოგახსენებთ, რომ მუნიციპალიტეტებმა აუცილებლად, რა თქმა უნდა, კოორდინირებულად უნდა იმოქმედონ ცენტრალურ ხელისუფლებასთან ერთად. მნიშვნელოვანია ადგილობრივი სამსახურების გაძლიერება და ეს სამომავლოდაც უნდა გავითვალისწინოთ. აქ გვჭირდება კარგი ეპიდემიოლოგები, კარგი პარაზიტოლოგი, კარგი ენტომოლოგები, ანუ სამსახური უნდა გაძლიერდეს და დაკომპლექტდეს მაღალ კვალიფიციური პერსონალით. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და კომუნიკაციაზე საუბრობთ ძალიან აქტიურად და ამაში ძალიან დიდი როლი აქვს მუნიციპალიტეტს და კონკრეტულად არ ვიცი ადგილობრივ სამსახურს სოფლის წმუნებულს, იმიტომ რომ ადამიანები ვერ უყურებენ და არ უყურებენ ხო 11 საათიან ბრიფინგებს, რომელსაც მაგალითად დაავადებათა კონტროლის ცენტრის წარმომადგენლები ატარებენ რიგი მიზეზების გამო, იმიტომ რომ ისინი სოფლის მეურნეობის სამუშაოებით არიან პირობითად დაკავებული. აქედან გამომდინარე, ამ შემთხვევაში სოფლის წმუნებულს დიდი როლი აქვს იმაში, რომ მის თანამოქალაქეს, მის თანასოფლას აუხსნას, რომ აუცილებელია პირბადის ტარება. პირბადის ტარება 95%-ში ამცირებს ინფექციის გადადების სიხშირეს. აქედან გამომდინარე, ძალიან კარგი ინტერვენცია პირბადად, ჩვენ ქცევა უნდა შევიცვალოთ მოქალაქეებმა და აუცილებლად, სანამ ვაქცინა იქნება და ჯერჯერობით მაინც ორი პერსპექტივაა ეს ვაქცინა, აუცილებლად ყველა უნდა ვატაროთ პირბადე განსაკუთრებით დახურულ სივრცეში. და აი ამაში ძალიან დიდი როლი აქვს ადგილობრივ სამსახურებს. ძალიან დიდი მადლობა, მადლობა ანალიზისთვის, რომელიც წარმოადგინეთ და მოკლე ინტერვიუსთვის, კარგად ზანდებოდი. ბრუნდები თბილისის სტუდიით. ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრმა, რომელიც წარმომადგენელს ახლა გვესაუბრებოდა, მანამდეც გამოაქვეყნა უფრო ფართო კვლევა, რამდენად სწორი იყო საქართველოს პასუხი COVID-19-ზე. ამის შესახებ ვრცელი რეპორტაჟი ნატალია ნემსაძე მოგვიმზადა და ვნახოთ. არის თუ არა ლოკდაუნი ხელისუფლების მიერ წოდებულ უხილავ მტერთან ბრძოლის საუკეთესო საშუალება და რამდენად ამთავრობის რეაქცია საფრთხის შესაბამისი? ამ კითხვებზე პასუხის გაცემა სხვა ქვეყნების მაგალითებითა და სტატისტიკური მონაცემების ანალიზით ლაშა დოლიძე თავის კვლევაში შეეცადა. იმის საილუსტრაციოდ, თუ რატომაა საყოველთაო ჩაკეტვაზე ორიენტირებული სახელმწიფო პოლიტიკა არაეფექტური, კვლევაში დიდი ბრიტანეთის სტატისტიკის სახელმწიფო ოფისის ოფიციალურ გათვლებს ვკითხულობთ. ბრიტანეთში 10,000 ნამად სიკვდილს ვარაუდობენ დული გადაუდებელი მკურნალობის გაგრძელების პირობებში. ლოკდაუნით გამოწვეული გულის დაავადებებისა და მენტალური პრობლემების გამო კი 4-5 წელიწადში 18,000 ნამატ სიკვდილს. მეცნიერი საინტერესო ინტერვიული კოლეჯი და ფერგუსონი მასაც ნახსენები აქვს, რომ მხოლოდ მაშინ იქნება წარმატებული ასე ლოკდაუნის პოლიტიკა, თქოს მინიმუმ 12-13-ზე აღდგენილი, მაგრამ სანამ ვაქცინას გამოიგონება და ეს ასეც რომ იყოს იმავე მეცნიერის აზრით, უკვე რამდენიმე თვეში ასეთი პოლიტიკა სერიოზულ სოციალურ ძრებს გამოიწვევს. ადამიანთა ის კატეგორია, რომელიც თქვა არ არის ინფიცირებული ამ დაავადებით, მაგრამ არის სხვა პრობლემებით, ასე თქვა, გაკანგული და ჭირდება ექიმის დახმარება, ვერ მოახერხებს ამას იმარტივი მიზეზით, რომ ყველა რესურსი გადასროლილი იქნება აი ამ დაავადების კორონავირუსის წინააღმდეგის ერთი მერე უმუშევრობის საკითხი, იზოლაციის საკითხი, განათლების სისტემის როგორც ლაშა დოლიძე ჩვენთან საუბრისას ამბობს, კორონავირუსთან საბრძოლველად ერთი უნივერსალური რეცეპტი არ არსებობს. მისივე თქმით, ამაზე მეტყველებს ის, რომ ერთი და იგივე პოლიტიკის მქონე ქვეყნებში მდგომარეობა განსხვავებულად განვითარდა. მას ასევე იაპონიის მაგალითის მოყავს. ლოკდაუნი იაპონიას არ ქონია, ეს აქ კონსტიტუციით აკრძალულია. სადაც დღეში გარდაცვლილთა რიცხვი არასილები აერთს მილიონ კაცზე. კითხულობთ კვლევაში. თავრობის პასუხი პანდემიის სამართავად კითხვის ნიშნებს აჩენს ჯანდაცვის ექსპერტთა ნაწილშიც. სახელმწიფოს მხრიდან გატარებული ანტიეპიდემიური ღონისძიებები უკვე არასაკმარისია. კითხულობთ მათ ერთობლივ განცხადებაში. თუმცა საჭირო ღონისძიებებში ისინი ლოკდაუნს არ მოიაზრებენ. პაციენტთა ქცევის ტექნიკური ალგორითმის განახლება, მოსახლეობისთვის ერთიანი გზამკვლევის შექმნა და გავრცელება, ლაივ კონსულტაციებისა და სხვა მექანიზმების ამოქმედება. ხელმომწერები მთავრობას ამ და სხვა რეკომენდაციებს სთავაზობენ. ლოკდაუნი გამოსავალი არ არის ამ პრობლემის თავისთან დასაღწევად. აქ არის საგანმანათლებლო საქმიანობა ჩასატარებელი, როგორ უნდა დავიცვათ დისტანცია, როგორ უნდა ჰიგიენური ნორმები დავიცვათ და სხვა შემთხვევაში ქვეყანამ უნდა გააგრძელოს ოპერირება. ასე ვერ, უბრალოდ არ გააჩნია, არცერთ განვითარებულ ქვეყანას არ გააჩნია იმის რესურსი, რომ გაუძლოს ლოკდაუნს მინიმუმ, რა ვიცი, მაქსიმუმ 3 თვის განმავლობაში და მით უმეტეს ჩვენაირ
ღარიბ ქვეყანას. ამ კუთხით არის ჩვენი რეკომენდაციები მიმართული, როგორ უნდა მოხდეს კლინიკური ნაწილის, მენეჯმენტის ნაწილის და ზოგადად კონსოლიდაცია ამ ძალების, ამაზე არის თავარი მიდგომა. გეგმავს თუ არა მთავრობა მორიგი ლოკდაუნის შემოღებას, უცნობია. თავრობის ადმინისტრაციაში ჩვენ ზარებს არ პასუხობენ. ეპიდემიოლოგები კი თავიანთ განცხადებებში ხშირად ამბობენ, ღონისძიებების გამკაცრება და ჩაკეტვა აუცილებელია. საყოველთაო ჯანდაცვის ბიუჯეტი ამოიწურა. ჯერ წერი არ დასრულებულა, ცოტა იყო და გათავდა. თან ეს პირველად არ მომხდარა, მაგრამ პირველად მოხდა პანდემიის ჟამს. ჩვენი რეპორტაჟებიდან თქვენ იცით, რომ მოქალაქებმა არაერთი გეგმიური ოპერაცია გადაავადეს, ამიტომ კითხვა, თუ სად დაიხარჯა საყოველთაო ჯანდაცვის თანხები, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო აქტუალურია. იმ კითხვასთან ერთად რამდენად სწორად იყო თავის დროზე დაგეგმილი ეს ბიუჯეტის ეს ნაწილი. ჩვენ ეს კითხვები ჯერჯერობით ჩვენ თვითონ წერთ და ვკითხულობთ, როცა წაიკითხავს ჯანდაცვის სისტემა და გვიპასუხებს, აუცილებლად ვრცელ რეპორტაჟს ამის შესახებ შემოგთავაზებთ. მანამდე კი ქვეყნის დიდ ქალაქებში 21 და 22 ნოემბერს მეორე ტურის გამო დაწესებული შეზღუდვები გადაადგილებაზე იხსნება. მეორე ტური იქნება მეორე კანდიდატების გარეშე, რადგან ოპოზიციის კანდიდატები ჯერ კიდევ ბოიკოტის რეჟიმში რჩებიან და უნდობლობას უცხადებენ უკვე გამოცხადებულ შედეგებს. მიუხედავად იმისა, რამდენია მომრჩეველი მივა ხვალ საარჩევნო ურნასთან, მაინც მას ეყოლება გამარჯვებულები, თუმცა ალბათ უფრო ნაკლები ინტერესით დაელოდებიან შედეგებს, იმიტომ რომ შედეგები ასე თუ ისე ხვანინდელი მეორე ტურის ცხადია. მეორე ტურზე საარჩევნო უბნებზე მუშაობა მოუწევთ საალქო და საარჩევნო კომისიის წარმომადგენლებს, რომლებსაც ჩვენი ინფორმაციით ხელფასი პირველი ტურის გამოც ჯერჯერობით არ აუღიათ. ცესკოში ადასტურებენ, რომ ხელფასები დაახლოებით ნოემბრის ბოლოსთვის ჩაირიცხება. ამ ადამიანებს მოუწევთ ზრუნვა არჩევნების მეორე ტურის უსაფრთხოდ ჩატარებაზე. საქართველოს ფარგლებს გარეთ განვითარებული მოვლენების დროა. აქ COVID-19 საწინააღმდეგო სამი ვაქცინა დაწინაურდა, როგორც იცით, და უცხოური მედია დღეს აქტიურად წერს, თუ როგორ სამზადისში არიან უცხოური კლინიკები. მაგალითად, მასიურების შესაძენად და დასამონტაჟებლად, რომელიც აუცილებელია აი ამ ვაქცინების შესანახად და გამოსაყენებლად. საქართველოში კი საქართველოს მთავრობა ჯერ დაკავებული არის დაგვიანებით გამოცხადებული შესყიდვით ჟანგბადის გენერატორების, რომელსაც დაჩქარებულად ცდილობს ახლა რომ იყიდოს. ეს არის ჩვენი რეალობა. თბილისის სტუდია ორშაბათამდე გემშვიდობებათ, ჯამრთალ და მშვიდობიან შაბათ-კვირას გისურვებთ. ასეთი გახდა დღევანდელი საინფორმაციო გამოშვება. მე ახალი ამბებით მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, მადლობთ ყურადღებისთვის.